მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, საინტერესო ინფორმაციები, საინტერესო პროგნოზები. თქვენ წინაშე ოშო ძენ ტარო და გთავაზობთ შესაბამისად ოშო ძენ ტაროს გაშლას. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი ტაროს ასეთი საჯარო გაშლა, თებერვლის თვის ენერგეტიკული ზოლი. მოდით ვნახოთ აბა, მთელი თვის განმავლობაში როგორი ენერგეტიკული ზოლი იქნება თქვენს თავზე, როგორ სივრცეში მოგიწევთ ყოფნა, მოღვაწეობა, ურთიერთობა ადამიანებთან. დავიწყოთ პირადი ურთიერთობით. Თქვენ წინაშია ოშო ძენ ტაროს დასტა, აი ესე მარაოსავით გავშალე და აქედან ამოვარჩევ თითო თითო არკანს პირველი ვარიანტისთვის. ჯერ პირველი ვარიანტისთვის. თქვენ ურთიერთობა გაქვთ ადამიანთან, რომელსაც აი ტვინში არეული აქვს, რაღაცა ქაოსი აქვს, თვითონაც არ იცის რა სჩადის, თვითონაც არ იცის, ვერ ჩამოყალიბებულა თავის გრძნობებში გესმით. ჯერ გარკვეული არ არის მას რა უნდა ამ ცხოვრებაში, რა გზას ადგას, რა უნდა თქვენთან, რას მოითხოვს გესმით, რაღაცა ზედაპირულად მოსწონხართ კი ბატონო, მაგრამ ეს არის შეუმდგარი პიროვნება. მასზე თქვენ ვერ იქნებით დამოკიდებული და არც უნდა დაიჯეროთ ამ ადამიანის სიტყვების. შემდეგ თავიდან დაბადება. ეს არის არკანი, რომელიც მიჩვენებს, რომ თქვენ რაღაცას მიხვდებით, აი რომ თქვენ აგეხილებათ თვალები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, მიმდინარეობს ასეთი ტაროს ასეთი გაშლა, ასეთ თემაზე, თებერვლის თვის ენერგეტიკული ზოლი. ესე იგი, პირად ურთიერთობაში თქვენთან იქნება ესეთი ენერგეტიკული ზოლი გაურკვევლობის, ჯერ კიდევ ორჭოფობის, მაგრამ უკვე გამოფხიზლების, რომ თქვენ უკვე მიხვდებით, ვისთან გაქვთ ურთიერთობა, რომ თქვენ გაქვთ შეუმდგარ პიროვნებასთან ურთიერთობა, რომ მისი იმედი მაინც და მაინც არ უნდა გქონდეთ. რაც შეეხება შემდეგი, ეს არის ორიანი. იცით რა არის, თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ. ორიანი, ეს არის ისეთი ციფრი, როცა რაღაცას იწყებთ რაღაც ცხოვრებაში, ამ შემთხვევაში ეს ეხება ურთიერთობას. კი ბატონო, დაიწყო ხო, მაგრამ ეხლა უკვე ფიქრობთ, რა ვქნა, დავრჩე თუ გავიდე ამ ურთიერთობიდან, დავრჩე თუ გავიდე ამ ურთიერთობიდან. თქვენი შესაძლებლობები არის დიდი. მინდა გითხრათ, რომ თქვენი შესაძლებლობები, თქვენი პერსპექტივა არის დიდი და ნუ რა ვიცი ხა, თქვენი ნება მაინც და მაინც ტაროზე ნუ ააგებთ თქვენ ცხოვრებას, მაგრამ ტაროს ინფორმაციით მე გირჩევდით, რომ თქვენ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, იმიტომ რომ ეს პიროვნება არის უპერსპექტივო, შეუმდგარი პიროვნება და მოდით ვნახოთ ახლა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას არ აქვს სტაბილური გრძნობები თქვენს მიმართ. ცოტას და თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ მისი გრძნობები სუსტდება. გესმით? სუსტდება. და ვნახოთ აბა პერსპექტივაში თქვენთან დარჩება თუ არა ეს პიროვნება. ეს პიროვნება დიდხანს ვერ გაძლებს ამ ურთიერთობაში თავისი უნიათობის გამო, თავისი უპასუხისმგებლობის გამო. ის არის უფრო დაკავებული რაღაცა თავის ინტერესებით. შეიძლება ეს იყოს გართობა, შეიძლება იყოს მეგობრები, შეიძლება იყოს მოსაწევიც. რაღაცაი თავისი სამყარო აქვს გესმით, თავისი სამყარო. და აი ამ სამყაროში ახლა ეს პიროვნება, არც თავის სამყაროში არ ვარგა ეს პიროვნება. იმიტომ რომ ის ცოტა ზედმეტები მოსდის მას, ზედმეტი. ეს იქნება კონფლიქტი, არასწორი გზა, ხო, გადამეტებული
გადამეტებული როიტყვან, აი რაღაცა საქმიანობა, რომელიც არის უფრო სამყაროს ინტერესების საწინააღმდეგო. აი ამ პიროვნებაზე ვსაუბრობ. რაც შეგეხებათ ახლა თქვენ. თქვენ გელოდებათ, ასე ვთქვათ, თვალების ახელვა, რომ თქვენ დაინახავთ ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა და აბა ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ. თქვენ ამ ურთიერთობიდან ხედავთ ძალიან ისე მშვიდობიანად გამოსულს, აი ნახეთ. Ძალიან მშვიდობიანად გამოსულს. Da, შეიძლება ითქვას სამყარო გიხსნით თქვენ ამ პიროვნებიდან. Თვითონ პიროვნებაც არ გაჩერდებოდა ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ მისი გზნობები უკვე განელებული ჩანს. Და ბოლოს შესაძლებლობები ჩანს, აი აქ არკანი, ესეთი სახელწოდებით, ნახოთ. Ხო, თქვენ გამოდიხართ აქედან, აი ძალიან შეიძლება ითქვას, რომ თქვენ აი ჭაობიდან ამოდიხართ, იცით? Ამ პიროვნებასთან ერთად თქვენ იყავით ძალიან დაბალ დონეზე. Იმიტომ რომ ორი ადამიანის ურთიერთობის დროს ეს ბიოველში ერთმანეთის გაცვლა-გამოცვლა ხდება, ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა და თქვენ შორისაც აი ასეთი გაცვლა-გამოცვლა ხდებოდა, ენერგიების გაცვლა. გესმით? მას მიჰქონდა თქვენგან საუკეთესო ენერგია. სამაგიეროდ თქვენი ბიოველი ბინძურდებოდა მისი ნეგატიური ენერგიით. გესმით? აი რაში გაწყობდათ, ხო? ეს პიროვნება თქვენ თავის დონეზე, აი ძალიან ფსკერზე გამყოფებდათ, ნუ იმდენი ხანი, რამდენი ხანიც იყავით ერთად. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ თქვენ აღწევთ თავს. სამყარომ ესე მოინდომა, რომ თქვენ მიგიღოთ რაღაც ესეთი გაკვეთილი, ესეთი განსაცდელი, რომ რაღაცა გესწავლოთ, რაღაცა დაგერახათ. ძალიან კარგი, მადლობა სამყაროს. შემდეგ გამოდიხართ თქვენ აქედან ძალიან ამ თამაშიდან, ასე ვთქვათ, ამ თამაშიდან თქვენ გამოდიხართ გამდიდრებული, აი ამ განსაცდელით და დაჭკვიანებული და დაბრძენებული. იცით რა არის? უკან მოხედვა არა, არ გაშინებთ უკან მოხედვა, თქვენ უფრო გართობთ. თქვენ უფრო გართობთ აი ეს უკან მოხედვა და რომ გახსენდებათ, თქვენ ეს გართობთ, რომ რას გადარჩით. გესმით? აი ასეთნაირად უყურებთ თქვენ ამ სიტუაციას. მადლობას ეუბნებით ღმერთს, რომ ღმერთო მადლობთ, რომ დამიხსენი აი ამ ურთიერთობიდან. თქვენ თუ ამას ვერ ხვდებით, ამას აუცილებლად მიხვდებით. ეს რაც შეეხება და კიდევ როგორი ენერგეტიკა, ზოგადად ახლა როგორი ენერგეტიკა ტრიალებს. ეს არის როგორი, იცით? ეს არის ჯერ აი ასეთი ნეგატიური ენერგიით, როცა იყავით, როცა ხართ აი ამ პიროვნებასთან, ხოლო შემდეგ უკვე აი ეს ნეგატიური ველი, ეს ნეგატიური ზოლი, ასე ვთქვათ, გადადის თქვენგან, როგორც აი ჩამუქებული ღრუბლები რო გადადის ცაზე და მოწმენდილი ცა რო ჩანს ბოლოს, ხო? აი ისეთნაირად იწმინდება თქვენი ცხოვრება, გესმით? და გეუფლებათ სიმშვიდე, მშვიდობა, მშვიდობა. შემდეგ ვნახოთ აბა ახლა თქვენი ენერგეტიკული ზოლი, ასე ვთქვათ, კარიერის მიმართულებით, კარიერის მხრივ, ფინანსები. ფინანსური თვალსაზრისით ვნახოთ აბა. აი ესეთნაირად ახლა ამოვიღოთ ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსები, როგორი ენერგეტიკული ველი იქნება თებერვლის თვეში? ფინანსებთან დაკავშირებით, სამსახურთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით. ვნახოთ. პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. კარიერასთან დაკავშირებით შედარებით უფრო სიმშვიდია. მაგრამ აქ ჩანს, რა იცით, თქვენი ცოტა წინ დაუხედავი ნაბიჯები და აი აქ საჭიროა რომ ფრთხილად მოიქცეთ.
ფრთხილად მოიქცეთ, თუმცა აქ თქვენს გვერდით დგას სამყარო. აი ნახეთ, ნახეთ. ჩურჩუტელა ბავშვი როგორ აბიჯებს, ხო? წინ დაუხედავად, მან არც კი იცის სად მიდის. მოსწონს სამყარო ცისარტყელას ფერებში, მოსწონს და მიდის მისკენ, ხო? მაგრამ წინ ნახეთ გადასავარდნია. Ხო, აი ასეთი სიტუაცია ჩანს თქვენთანაც, მაგრამ სამყარო თქვენს გვერდით არის შემოკარგო. თქვენ მიყვებით ცხოვრების დინებას, რასაც გთავაზობთ ცხოვრება, იმასაც კმაყოფილდებით ძალიან პოზიტიურად. Მინდა გითხრათ, რომ ძალიან პოზიტიური ადამიანი ხართ, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ფლობთ სამყაროს, აი ამ საიდუმლოს. Თქვენს ადგილზე მაგათაც სხვა დეპრესიაში ჩავარდებოდა, რომ აი ასე რატომ არა მაქვს შემოსავალი, აი სამსახური დავკარგე ან რაღაცა. Ან თქვენ მას ეთი მდგომარეობა ნამდვილად არ გაქვთ. Თუმცა არ ხართ ბოლომდე კარგად კმაყოფილი თქვენი ფინანსური მდგომარეობით, მაგრამ თქვენ ცხოვრების დინებას მიყვებით. Არ ეწინააღმდეგებით, იმიტომ რომ თქვენ იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ თქვათ დაისტრესებით, თუ ამაზე იფიქრებთ დიდხანს და თუ იტყვით, რომ აი რა უბედური ვარ და როგორ წავიდა ჩემგან წარმატება და ფინანსები საერთოდ არ შემოდის და რაღაცა, ეს თითოეული სიტყვა იქცევა თქვენს აფირმაციად, სამყაროში ეს ყველაფერი იწერება და ბუმერანგის პრინციპით დაგიბრუნდებათ. Ამიტომ თქვენი მდგომარეობა აქ, რომ აი ნებაზე მიყვებით თქვენს ცხოვრებას, რასაც დღეს გთავაზობთ, რომ აი არ ეწინააღმდეგებით, გესმით, და თქვენ გელოდებათ წარმატება, მინდა გითხრათ, ჩემო კარგო, აი ნახეთ ცისარტყელას მეფე. ეს არის მიღწევა, რაღაც დიდი წარმატების, რაღაც მიზნის მიღწევა, რაღაც თქვენი დიდი სიხარული, სრულყოფილება, გესმით, სამყაროს თანადგომა, აი ამ წარმატებასთან ერთად. ესე იგი, აქედან იმისი თქმა მინდა, რომ პირველი ვარიანტისთვის კარიერასთან დაკავშირებული ბიოველი არის აი ესეთი ნეიტრალური, არც უარყოფითი და არც თქვათ და აი უფრო დადებითი, რა თქმა უნდა, აი ასეთი შედეგი ჩანს თებერვლის ბოლოს, აი ასეთი შედეგი. აღწევთ თქვენს რაღაც დასახულ მიზანს. კარგით, შემდეგ ბოლოს ვნახოთება თქვენი ჩანაფიქრი თებერვლის თვეში და რა ენერგიები იტრიალებს აი ამ ჩანაფიქრში, ხო? აი ამ თებერვლის თვეში თქვენ რასაც აპირებთ, აბა ვნახოთ თებერვლის თვეში. Რასაც თქვენ აპირებთ თებერვლის თვეში, ვნახოთ აბა. აი ესე ჩანაფიქრი თებერვლისთვის, ჩანაფიქრი ვნახოთ აბა. თებერვლისთვის ჩანაფიქრი პირველი ვარიანტისთვის. თებერვლისთვის ჩანაფიქრი. ხო გეუნებით არა, თქვენ რაღაცა სიბრძნეს ფლობთ, მე მგონი, აი თქვენ მედიტაციებიც არ არის გამორიცხული, რომ თქვენ მედიტაციებსაც ძალიან კარგად ფლობთ და ხშირად მიმართავთ მას და ეს თქვენ გეხმარებათ სამყაროსთან დაახლოებაში. აი ნახეთ. ეს ორი არკანი არის აგისი ნიშანი. სამყაროსთან დაახლოების რაღაც ხერხებს ფლობთ. თქვენ ამ ჩანაფიქრით განთავისუფლებით რაღაცა ტვირთისგან. ასრულება ჩანს თქვენი სურვილის. თქვენ თავისუფლებით თებერვლის თვეში რაღაცა ტვირთისგან, რომელიც ამდენ ხანს თქვენ არ გასვენებდათ, რომელიც ამდენ ხანს იყო თქვენი მოსაწესრიგებელი, მოსაგვარებელი, გესმით. ეს შეიძლება იყოს აბეზარი ადამიანის მოშორება თავიდან ან რაღაცა პრობლემის მოგვარება, მოწესრიგება. თებერვლის თვეს აი ასეთნაირად ხედავს თქვენთან მიმართებაში. რაც შეეხება ენერგეტიკულ ველს, ენერგეტიკული ველი არის სავსე უნივერსალური ენერგიებით, ღვთისმადლით და ღმერთით გას თქვენს გვერდით. ეს იყო პირველი ვარიანტის
pasuhi, oșuden arosgan. Ezegi tebervlis, twis, energeticuli, veli. Rogori energeticuli, veli, iknebat kvens tavze. Tebervlis, tveși, irveli variant istvis. Nahote hlameori variant im. Meore varianti, piradi urtiertoba. Meore varianti istvis. Nahot, piradi urtiertoba, rogor chans. Irti. Ori. Da. Sami. Bun, nahot. Piradi urtiertoba, rogor hedas. Era dotier tobas rugur hedas. Bednirat gznobt tken tavs amit apse, tken goniat rom ravici, tkenze bednieri kali aravin ar arsebobs, iluziashi imqopebit, iluziebshi, svatashoris minda gitkhrat. Da gamovida 20-iani, 20 tsipri, 20, da es aris mtavari arkani, ragatsa mtavrdeba tken tskhovrebashi. Ragatsa erti etapi. Ცხოვრებისეული რაღაც ეტაპი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. Თავიდან დაბადება, არკანი თავიდან დაბადება, ასეთი სახელწოდება. Ეს ნიშნავს, რომ თქვენს ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება, გამოღვიძების, რომ რაღაცას გაიგებთ, რაღაცას დაინახავთ, რასაც ამდენხანს ვერ ხედავდით გესმით. Ეს იქნება თქვენი მეორედ დაბადება შეიძლება ითქვას. Ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში 10-იანი. Ეს არის ღრუბლების ფიქრები, ფიქრები. Თქვენ ფიქრობთ, თქვენ იაზრებთ. Აი მაგათად აქ ილუზია რო იყო, ეხლა უკვე ბოლოს თებერვლის ბოლოს სავარაუდოდ უკვე ამ ილუზიებიდან გამოდიხართ და თქვენ გაიაზრებთ, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცა გადაფასებებს მოახდენთ. Აბა ვნახოთ ენერგეტიკული ველი როგორია. Ენერგეტიკული ველი. Ეს არის სათქვენოდ არც ნეგატიური და არც ისეთი ნეიტრალური ენერგეტიკული ველი იქნება. Ეს იქნება თქვენთვის ძალიან კარგი გამოცდილება თებერვლის თვეში რაღაცას დაინახავთ თქვენ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. Ეს იქნება თქვენი ურთიერთობის მომწიფება და იცით აი ამ როგორც აი მწიფე ხილი რომ ჩამოვარდება ხო? Ai am xilis gemos gasinjavt tken tebervlis tveshi da tken roi tken daagemovnebt da sabolot miqhvdebit tken ra urtiertoba iqo es da ra urtiertobashi imqopebit tken tken bevrames dainakhavt tebervlis tveshi bevrames aixteba farda tebervlis tveshi saubari maqs pirat urtiertobaze es aris meore varianti. Შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ვნახოთ აბა. Ახარ გავშლი ისე. Მარა უსავით ისე ამოვიღებ. Ეს რა ქვია? Ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, სამსახური. Ფინანსები. Ხო, აი აქ არის ძალიან კარგი ენერგეტიკული ველი. თქვენს ფინანსებთან მიმართებაში ძალიან კარგი. Აქ ამოდის თქვენი ზეიმი, თქვენი კმაყოფილება, ემოციური კმაყოფილება, აი რაღაცა წარმატების მიღწევის დროს, რომ ადამიანი გამოხატავს ავის ძალიან ძალიან ისეთ ოჯახის წევრებში თუ მეგობრებში თუ რაღაც აი ისეთ ისეთი საზეიმო განწყობა გაქვთ თქვენ თებერვლის თვეში. ჩანს. Რაც შეეხება მეორე, ეს არის 5-იანის ციფრი 5-იანი არაფერი. Გეძლევათ თქვენ საშუალება, რომ რაღაცა დაიწყოთ სუფთა ფორმატიდან. Და აგრეთვე აქაც ამოვიდა მთავარი არკანი 10-იანი. Ეს არის ესეც და ესეც მიანიშნებს რაღაცა ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, დიდი ცვლილებების პერიოდი. Თქვენ ცხოვრებაში აი ეგრეთ წოდებული დეკორაციების და ცვლილებების პერიოდია. ესმით. Ეს არის აგრეთვე ფორტუნა.
რომელიც თქვენთვის ტრიალებს, თქვენზე ტრიალებს, როგორ გითხრა, თქვენი ინტერესებით. Თქვენი ინტერესების მიხედვით ტრიალებს. გადასარევი ენერგეტიკული ველია თებერვალში მეორე ვარიანტისთვის. Შემიძლია აი ეს მოგაწოდოთ და დასკრინოთ როგორც პროგრამა ისე. Ხო. Შემდეგ დარჩა სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ თებერვლის თვეში. Აბა ვნახოთ. Situația romansat cu un gigmat teberul stăsim, medreș chat are că diverti video, od schvadastit, onile normalitari. Da, ik arm av saubrup me energeticul velze, amazi saubris sașualevas me madlevs oșocent aros dasta. Ესე იგი, თებერვლისთვის ენერგეტიკული ველი. Როგორი ენერგეტიკული ველი იქნება? Აი თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Როგორი ენერგიები იქნება იმ სივრცეში, სადაც თქვენ აპირებთ აი რაღაცა ჩანაფიქრს. Როგორ შეგეწყობათ ხელი? Რა ენერგიები იტრიალებს ეს, ხო? Აი ზეციური ძალები, ასე ვთქვათ. Vom nahot tkveni chanapikri teberulis tveshi. Ragatsas zalien azviadebt. Ragatsas zalien azviadebt. Shishebi gakht, titkos ragatsas shishit dgakhat, ragatsas situatsiis mimart. Nu geshiniat chemokarga, qualaperi kargat ikneba. Qualaperi. Ai წარმატებასაც აღწევთ და თქვენი აი ეს რაღაც უიმედობა და რაღაცა აი ნახეთ ისეთი კმაყოფილი გამოდიხართ რომ რა ვიცი მეორე ვარიანტი მინდა გითხრათო პირველ ვარიანტს ჯობია იღბლიანობით ჯობია აი აქ შემიძლია ეს ორი არკანი გაჩვენოთ მეორე ვარიანტისთვის ჩანაფიქრთან დაკავშირებით Ai ესეთი ინფორმაცია მოგვაწოდა ოშოცენტ აღამ თქვენთვის ორ ვარიანტად. Ორ ვარიანტად და ვისაუბრეთ, ესე იგი თებერვლის თვის ენერგეტიკული ველი. Როგორი იქნება თქვენთვის თებერვლის თვეში ენერგეტიკული ველი სხვადასხვა მიმართულებით. Პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები და ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარება, წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეგეთ ამი მესიჯით, დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Თქვენი შეკითხვების საფუძველზე. Აი ესეთნაირად შემოკარგოთ დღევანდელი ტარო საჯარო გაშლა დასრულებულია. Მინდა დროებით დაგემშვიდობოთ და გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და წარმატებული თებერვალი გქონოდეთ ყველა მიმართულებით. Მომავალ შეხვედრამდე.